მოგესალმებით, ეთერში ახალი ამბები 13 საათზე მე ნინო სალუქვაძე ვარ. პარლამენტში პლენარული სხდომა პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნა სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლებმა გუშინ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ოპოზიციის მიერ გამართულ აქციაზე ისაუბრეს და პარალელი გავლეს 2011 წელს გამართულ აქციასთან. აღნიშნეს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, რომელთა ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც რეჟიმი ფიზიკურად უსწორდებოდა და სახიჩრებდა ადამიანებს, სიტყვის თავისუფლებაზე და დემოკრატიაზე საუბრის მორალური უფლება არ აქვს. უსამშობლოების ამ გადაწყვეტილებაში არაფერია გასაკვირი. თუ კი გავიხსენებთ, რა ჩაიდინეს 2011 წლის 26 მაისს, ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს, როდესაც მათი რეჟიმით უკმაყოფილო საქართველოს მოქალაქეები, ასეულობით ადამიანი, რომელთაც ამის დაფიქსირება საჯაროდ გაბედეს, 4 მხრით გამოიმწყვდიეს. გასაქცევი არ დაუტოვეს და იმდენად ბრუტალურად გაუსწორდნენ, რომ ასეულობით დასახიჩრებულ ადამიანს პირდაპირ საავადმყოფოს იატაკზე ყრიდნენ. დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, საკუთარი პოლიტიკური მიზნის მისაღწევად გუშინაც დიდი სიამოვნებით გაიმეორებდნენ იმავეს. 2011 წლის 26 მაისს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ჯალათების მიერ განსაკუთრებული სისასტიკით ნაწამები და მოკლული ჩვენი თანამოქალაქის სულიკო ასათიანის ოჯახის წევრები იმ ჯოჯოხეთზე საუბრობდნენ, რაც ნაციონალურ მოძრაობამ ამ ოჯახს და სრულიად საქართველოს მოუწყო. ამ შემაძრწუნებელ ინტერვიუში ოჯახის წევრები ხვდებიან, რომ სულიკო ასათიანი განსაკუთრებული სისასტიკით აწამეს, უმძიმესი ფიზიკური დაზიანებები მიაყენეს და ენა ამოგლიჯეს. ყველაფერთან ერთად გარდაცვლის დაკრძალვაზე მეზობლებსა და ნათესავებს მუქარით და დაშინებით უგზავნდნენ მისვლას. ამ ფონზე ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ქართული არაფერის ცხია და როგორც წარსულს, ისე დღესაც უცხოელი პატრონების დავალებებს ასრულებს, კიდევ ბედავს და სიტყვის თავისუფლებაზე და დემოკრატიაზე საუბრობს. სიტყვის თავისუფლებასა და დემოკრატიაზე, როდესაც ცოცხალი ადამიანი უსასტიკესად აწამეს და ენა ამოაჭრეს. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათი რეჟიმის კრიტიკას, ანუ ხმის ამოღებას ბედავდა. 2011 წლის 26 მაისის მოვლენების საკუთარი ხალხის წინაშე ჩადენილი საშინელი დანაშაულის შედეგაც კი მოახერხეს, რომ ტერორით, მუქარით თუ მოსყიდვით საზოგადოების მღელვარება ჩააცხრეს და რომ არა ბატონი ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების გამოჩენა ქართულ პოლიტიკაში ამ ყველაფრის დაკანონებასაც შეძლებდნენ. თავად განსაჯეთ, რამდენად ძლავრი იყო მათი ტერორისა და შიშის ფაქტორი, რამდენად ძლავრად იყო ის ხალხში გამჯდარი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგაც კი დიდი დრო დაგჭირდა, რომ სულიკო ასათიანის ოჯახის წევრებს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის არაადამიანობაზე მათ მიერ ჩადენილ გაუგონარ ბოროტებაზე ხმამაღლა ესაუბრათ. ქვეყნის ტრობაზეც კი მიდიან. როგორი სამარცხვინო არის და ამორალური არის, რომ საკუთარ ქვეყანას ედავებოდე და ადანაშაულებდე 1000 გვარ სიბინძურეში. ერთი რამ უნდა გაიგონ. ჩვენ არსად არც ერთი ნაბიჯით დახევას არ ვაპირებთ უკან, სადაც გადის ქვეყნის ინტერესი, სადაც გადის ჩვენი ქვეყნის ღირსება და ქართველი ხალხის ინტერესი. თუ დავაკვირდებით მათ განცხადებებს, რეაქციებსა და შეფასებებს სხვადასხვა საკითხზე, ნათლად დავინახავთ ერთ ტენდენციას, პრინციპულობის ნაკლებობას, არათანმიმდევრულობას და ხშირ შემთხვევაში აშკარა მანიპულაციას. ჯერ გვესმოდა ბრალდებები თითქოს ქვეყანა ინვესტიციების გარეშე რჩებოდა, მაგრამ როგორც კი მრავალ მილიარდიანი ინვესტიცია განხორციელდა კონსტრუქციული მიდგომის ნაცვლად დაიწყო საუბარი არაბიზაციაზე. მას შემდეგ რაც ხელისუფლებისა და მათ შორის პრემიერ ირაკლი კობახიძის განმარტება საზოგადოებას რეალური სურათი დაანახა და ცხადი გახდა, რომ ინვესტიცია ქვეყნის ეკონომიკურ ინტერესებს ემსახურება, ეს თემა ოპოზიციის დღის წესრიგიდან მალევე გაქრა. რადგან ხელოვნურად შექმნილმა ნარატივმა ვეღარ გაამართლა, როდესაც ფაქტები ჩნდება, მათი ნარატივებიც ქრება. ბოლოს კი მივიდნენ იმ ეტაპამდე, როდესაც არ ერიდებიან ემოციური და მგზნობიარე საკითხების პოლიტიკური სპეკულაციების გამოყენებას. ოპოზიციის მხრიდან ვიხილეთ არაპასუხისმგებლიანი დამოკიდებულება, არამედ უკიდურესად სენსიტიური თემით პოლიტიკური სპეკულაცია, სხვადასხვა ლოზუნგებით. ბავშვების სიცოცხლე პოლიტიკური ლოზუნგების თემა არ არის. ბავშვების სჭირდებათ არა პოლიტიკური ლოზუნგები, არამედ უსაფრთხო, პასუხისმგებლიანი და მეცნიერულ მტკიცებულებებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები. ასევე მინდა შევეხო სახელმწიფო მინისტრ მამუკა დინარაძის დაპირებას და გენერალური პროკურორის ბრიფინგს.
მოძალადე პირების დაკავებასთან დაკავშირებით. საზოგადოებამ ნათლად დაინახა, რომ სახელმწიფო მოწოდების სიმაღლეზეა და ყველა დანაშაულს მოყვება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება. აღნიშნულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ გაანადგურა რადიკალური ჯგუფების მიერ შექმნილი ხელოვნური ნარატივი. რამდენიმე თვიანი მზადებისა და 8 პარტიის მიერ დაანონსებული საყოველთაო მობილიზაციის შემდეგ ოპოზიციამ რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქცია გამართა. აქციაზე გაჟღერებული თემები სრულად დაემთხვა იგორ ბლაჟევიჩის მიერ გაცემულ ინსტრუქციებს, რომელიც გამოცემა პრაიმ ტაიმმა აქციამდე რამდენიმე საათით ადრე გაავრცელა. ისევ უგეგმობა გაურკვეველი მოწოდებები და ტრადიციული ბანერები მიხეილ სააკაშვილის გამოსახულებით. რა ხდებოდა აქციაზე და როგორ ფასდება გუშინდელი შეკრება, ანა შაინიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. დიახ, თუ რამდენიმე თვიანი საყოველთაო ეროვნული მობილიზაციის შედეგს, ანუ გუშინდელი აქციის კადრებს გადავხედავთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრჯერ წაგებული სცენარი ისევ წაგებით დასრულდა. ოპოზიციის ლიდერებმა ხალხს კონკრეტული გეგმის ნაცვლად სოციალურ ქსელში სტატუსების გამოქვეყნებას თხოვეს. საქართველო იმსახურებს უკეთეს. ეს სლოგანი დაემთხვა იგორ ბლაჟევიჩის მიერ გაწერილ სცენარს, რომელიც ჩეხმა ინსტრუქტორმა ოპოზიციისთვის დაწერა და რომელიც პრაიმ ტაიმმა აქციამდე რამდენიმე საათით ადრე გამოაქვეყნა. ბლაჟევიჩის სცენართან კიდევ ერთი დამთხევა იყო ის, რომ აქციაზე გაჟღერდა სოციალური თემებიც. მიუხედავად ამისა, ოპოზიციის ლიდერებს უცხოელ ინსტრუქტორთან კავშირის აღიარება არ სურდა და ამტკიცებენ, რომ უცხოელებისთვის ინსტრუქციებს პირიქით თავად გასცემენ. ვიდრე მედიასთან ამბიციურ პოლიტიკურ განაცხადებს გააკეთებდნენ, მანამდე აქციაზე შეკრებილებმა ნახეს ოპოზიციის აქტივისტებს შორის დაპირისპირებას და ისიც თუ როგორ მოექცა გვარამიეს თანაპარტიელი თენგო თევზაძე ერთ-ერთ აქციის ერთ-ერთ მონაწილეს. პრაიმ ტაიმმა რაც გამოაქვეყნა, ეს იყო განხილული 200-კაციან შეხვედრაზე, ღია შეხვედრაზე. გენაცვალე არ ვიცი ეს ბლაჟევიჩი ვინ არის, ხო გითხარით? არ ვიცი. პრაიმ ტაიმი არ მინახია, მე გეტყვით. ზოგადად მინდა რომ ყველამ თქვენ წრეში იცოდეთ. ინსტრუქციებს მე ვიძლევი იქით. მე გავცემ ინსტრუქციებს მთელ სოფლიოში გარეთ. გუშინდელი დღე ოპოზიციის პოლიტიკურ განაჩენად ფასდება სახელმწიფო გუნდში პარლამენტის თავმჯდომარის თქმით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ არც მუხტი და არც საზოგადოების მხარდაჭერა მათ ოპონენტებს არ გააჩნიათ. მსგავსი შეკრებები კი უცხოელ დამფინანსებლებთან სადემონსტრაციოდ სჭირდებათ. ვფიქრობ, გუშინდელი საღამო იყო ფინალური აკორდი იმის დასანახად, რომ საქართველო ნამდვილად იმსახურებს უკეთეს ოპოზიციას. ჩვენ ნახეთ, რაც არ უნდა, როგორც თქვენ, რაც არ უნდა ჭირი მალო, ჭირი მაინც თავს არ დამალავს და არ დამალა ამ ჭირმა თავიც და ნახეთ ჩვენ გუშინ ნაცმოძრაობის აქცია, მთელი თავისი ესთეტიკით, პლაკატებით, მოწოდებებით, სახეებით, მიხეილ სააკაშვილის და მისი რეჟიმის მაღალჩინოსების, გვარამიას, ბოკერიას, ვაშაძის მიერ ორგანიზებული ღონისძიება. ეს არის სინამდვილეში კიდევ ერთხელ რაც დაინახა ქართულმა ხალხმა, ადამიანები, რომლებიც მოწადინებული არიან, რომ გახლიჩონ საზოგადოება, მაშინ როდესაც ქვეყანა ზეიმობს, ჩააშხამონ ადამიანებს ზეიმი, ნახეთ გუშინ მათი მცდელობები, რომ რაიმენაირად ყოფილიყო რადიკალური მუხტი მათი მხრიდან, მაგრამ ეს მუხტიც აღარ აქვთ უკვე და დაკარგულია დიდი ხანია. ასე ვფიქრობ, გუშინდელი დღე იყო განაჩენი რადიკალური ოპოზიციისთვის. როდესაც საზოგადოება ზეიმობს საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობას, მის სუვერენიტეტს, რადიკალური ოპოზიცია დაკავებული არის კვლავ ვასალური ქცევით, იმისთვის რომ
უცხოელების დავალებების შეასრულს. ეს აქციაც ეწყობა იმისთვის, რომ გადაიღონ ფოტოები, გადაიღონ ვიდეოები, გააკეთონ ხმაურიანი განცხადებები, რომელსაც უკან არაფერი არ მოყვება და შემდგომში ეს გაავრცელონ მათ პატრონებთან, მათ გარეთ ამკვეთებთან, იმისთვის, რომ ახალი დაფინანსება მიიღონ, ახალი უსამართლო განცხადებები მიიღონ და რაღაცნაირად ახალი ტალღა მივიღოთ საქართველოს წინააღმდეგ. გუშინ ჩვენ ვნახეთ კიდევ ერთხელ ჩავარდნილი სცენარი, ბლაჟევიჩის იქნება თუ სხვა ინსტრუქტორის გაცემული დავალებები, რომელსაც ზედმიწევნით ასრულებენ, მაგრამ ასევე ვნახეთ, რომ არათუ ქართულ ხალხში, არამედ საკუთარ ამომრჩეველშიც კი ეს მოწოდებები და ეს სიგიჟეები ვერ პოვებს ვერანაირ გამოხმაურებას. ფაქტი არის, რომ დამოუკიდებლობის დღეს, როდესაც მართავ რაიმე ტიპის აქციას და გააქვს რაიმე ტიპის მოწოდება, პირველ რიგში უნდა იყოს დამოუკიდებელი და ჩვენ ვნახეთ, რომ ეს იყო გარედან მართული, პირდაპირ ინსტრუქციებით გაწერილი გეგმა, რომელსაც გადამღერებული საქორწილო სცენები თუ სხვადასხვა ნაწილი, რაც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებში გვიხილავს, არის ერთი და იგივე წიგნით ხელმძღვანელობა, რომელიც პირველ რიგში არის საგარეო და უცხო ქვეყნის დირექტივებით მართული. ძალიან სამწუხაროა ის, რომ ჩვენმა ოპოზიციამ ვერ გაითავისა, რომ თუ გინდა რომ საქართველოში დაიმკვიდრო თავი პოლიტიკურ ცხოვრებაში, პირველ რიგში უნდა მოусმინო ქართველ ერს. გუშინდელ აქციაზე ოპოზიციის ლიდერებს ხალხისთვის მხოლოდ სოციალურ ქსელში აქტივობა არ უთხოვიათ. ნიკა გვარამიამ შეკრებილებს მარკო რუბიოსთან მისალმების მიზნით ფარნების ანთებისგანაც მოუწოდა. მადლობა, პირდაპირ ეთერში ანა შანიძე საუბრობდა. პარლამენტმა დიპლომატიური აკადემიის შესახებ კანონში ცვლილებების განხილვა დაიწყო. მთავრობის გადაწყვეტილებით იქნება უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება საქართველოს დიპლომატიის აკადემია, რომელიც პროფესიონალი დიპლომატების აღზრდას უზრუნველყოფს. კანონპროექტი დღეს განათლების და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე განიხილეს. კანონპროექტი დეპუტატებს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ხათუნა თორთლაძემ გააცნო, რომელმაც განმარტა, რომ დიპლომატიის აკადემიის შექმნის მიზანი მაღალ პროფესიონალი დიპლომატებისა და მაღალკვალიფიციური კადრების მომზადება. დიპლომატიური აკადემიის სტუდენტებს წვდომა ექნებათ პრაქტიკული დიპლომატიის საკითხებზე, საგანმანათლებლო პროგრამები და კი მორგებული იქნება დიპლომატიის თანამედროვე მოთხოვნებსა და გამოწვევებზე. აკადემია სტუდენტების მიღებას 2027 წლიდან შეძლებს. პირველ ეტაპზე საბაკალავრო პროგრამაზე 70, ხოლო სამაგისტრო პროგრამაზე 50 სტუდენტის მიღება იქნება შესაძლებელი. აკადემიაში სტუდენტები ერთიანი ეროვნული გამოცდებით ჩაირიცხებიან. დიპლომატიის აკადემიაში 46 პირი დასაქმდება. გამოცდილი დიპლომატების გვერდიგვერდ საქართველოს სჭირდება ახალგაზრდა განათლებული თაობა, რომელიც წინა თაობების კვალდაკვალ ერთგულად ჩაერთვება საკუთარი ქვეყნის ინტერესების დაცვაში საშინაო თუ საგარეო ასპარეზზე. საგარეო საქმეთა სამინისტრო წარმოადგენს საგარეო პოლიტიკის ფორმირებისა და განხორციელების ცენტრალურ უწყებას, სადაც კონცენტრირებულია შესაბამისი პროფესიული ცოდნა, პრაქტიკული გამოცდილება, ანალიტიკური რესურსები, აღნიშნული გარემო უზრუნველყოფს აკადემიის სასწავლო პროცესის მაქსიმალურ შესაბამისობას რეალურ დიპლომატიურ პრაქტიკასთან და გამოწვევებთან. სამინისტრო როგორც საგარეო ურთიერთობების განმახორციელებელი უწყება საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობებისა და საკონსულო დაწესებულებების მეშვეობით დაამყარებს კავშირებს უცხო ქვეყანაში არსებულ დიპლომატიურ აკადემიებთან, რომელთა გამოცდილებაც ასევე ძალიან წაადგება ჩვენ დიპლომატიური აკადემიის გამართულ ფუნქციონირებას. დიპლომატიური აკადემიის დაარსება საკმაოდ აპრობირებული პრაქტიკაა მსოფლიოს სხვა ქვეყანაში. დიდწილად საგარეო საქმეთა სამინისტროს ქოლგის ქვეშ, როგორც უმაღლესი სასწავლებელი ან კვლევითი ცენტრი. ფიზიკურად სად წარმოგიდგენიათ ეს დიპლომატიის აკადემია, სად უნდა იყოს საგარეო საქმეთა სამინისტროს რომელიმე შენობაში იქნება განთავსებული, რომელიმე უნივერსიტეტის ბაზაზე იქნება და რა მასშტაბის. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა ავტორიზაციის შესაბამისად სამინისტრო საკმაოდ აქტიურად მუშაობს შენობის საკითხზე. მოგეხსენებათ, არსებობს გარკვეული სტანდარტები, რომელიც არის დადგენილი სასწავლო დაწესებულებისათვის, უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებისათვის, თუ რამხელა სივრცითი, ასე ვთქვათ, მოწყობა უნდა გქონდეს ამა თუ იმ შენობა ნაგებობას. რაც შეეხება რაოდენობა სტუდენტების, ჩვენ შესწავლილი გვაქვს ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული ბაზრის კვლევა და გამომდინარე აქედან არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ ამ პროფესიაში წლის განმავლობაში დაახლოებით შეიძლება მივიღოთ ჩვენ 70 სტუდენტი პირველ ეტაპზე, მაგისტრატურაზე დაახლოებით 50 სტუდენტი. ბაკალავრის კურსი არის, ანუ 3 წლიანი, 4 წლიანი. სტანდარტულად ბაკალავრიატს რაც შეეხება ჩვეულებრივ უმაღლეს განათლების შესახებ საქართველოს კანონი ვრცელდება ასევე და იქნება 3 წლიანი საბაკალავრო პროგრამა, ხოლო მაგისტრატურა იქნება 1+1.
პარლამენტის პლენარულ სხდომაზე დღეს ეროვნული ბანკის 2025 წლის ანგარიშს მოისმენენ დეპუტატებს დოკუმენტს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ნათია თურნავა გააცნობს. ანგარიში მოიცავს ფულად საკრედიტო სავალუტო და საზედამხედველო პოლიტიკის მიმოხილვასა და აუდიტირებულ ფინანსურ ანგარიშგებას. ანგარიშის მიხედვით საშუალო წლიური ინფლაციის მაჩვენებელი მიზნობრივი 3%-იანი მაჩვენებლისგან ზომიერად გადაიხარა და 3.9%-ს მიაღწია. ალბათ ნათია თურნავას ანგარიში საკმაოდ საინტერესო პროცესთან არის დაკავშირებული. ბევრი საკითხებია, რაზეც შეკითხვები იქნება, რასაკურველია ეროვნული ბანკის საქმიანობის ძირითად მიმართულებებზე, მაგრამ საგანგებოდ უნდა აღინიშნოს იმ უშუალებელი მსოფლიო დონის იტალიური კომპანიის შემოსვლა საქართველოში ციფრული ტექნოლოგიებით საბანკო სისტემაში და პირდაპირ თანამშრომლობა ეროვნულ ბანკთან რამოდენიმე მილიარდია მოსალოდნელი ინვესტიცია, რომელიც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ მაჩვენებლების სისტორეზე, რაც ევროპულმა თუ საერთაშორისო კვლევითმა ორგანიზაციებმა გამოაქვეყნეს. დიდი ბრიტანეთის მიერ ვირტუალურ აქტივებთან დაკავშირებული 3 კომპანიის დასანქცირებას ეხმაურება საქართველოს ეროვნული ბანკი. უწყების განცხადებაში განმარტებულია, რომ მითითებული სუბიექტები მოქმედებდნენ რეგისტრაციის გარეშე, შესაბამისად არც ერთი მათგანი არ ექვემდებარება ეროვნული ბანკის ზედამხედველობას. ეროვნული ბანკი უნებართო საქმიანობის იდენტიფიცირების შემთხვევაში მჭიდროდ თანამშრომლობს სამართალდამცავ სტრუქტურებთან. რეგისტრაციის გარეშე მოქმედი სუბიექტების შესახებ ინფორმაციის მოპოვების თანავერსებმა კანონმდებლობის დადგენილი წესით 2025 წლის სექტემბერში ინფორმაცია მიაწოდა და შესაბამის სტრუქტურებს. სების განცხადებაში ასევე აღნიშნულია, რომ ევროპის საბჭოს ექსპერტთა კომიტეტის შეფასებით საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ შემუშავებული ვირტუალური აქტივის სერვისის პროვაიდერების მარეგულირებელი ჩარჩო შესაბამისობაშია საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან. დიდი ბრიტანეთის მიერ გუშინ დასანქცირებულ კომპანიებზე შპს ეიაფორი, შპს არქვისი და შპს რაპირა გრუპი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური განცხადებას ავრცელებს. უწყებაში განმარტავენ, რომ დასანქცირებული კომპანიებიდან არც ერთი საქმიანობის არეალი არ იყო საქართველო. საკითხზე დაწყებულია და მიმდინარეობს გამოძიება, რასთან დაკავშირებითაც უკვე მიღწეულია კონკრეტული სამართლებრივი შედეგები. გამოძიებით დადგენილია, რომ შპს ეიაფორი და შპს არქვისი ფაქტიურად გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ დარეგისტრირდნენ სხვა პირების სახელზე, რეალურად კი ოპერირებდნენ რუსეთში და საქართველოში აქტივები ან ოფისები არ გააჩნდათ. აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე 28 აპრილის სასამართლო განაჩენით სამბრალდებულ სასჯელის სახით განესაზღვრა ჯარიმა 30,000 ლარის ოდენობით და პირობითი მსჯავრი, ხოლო დანაშაულის ორგანიზატორ დავით ჯინჯარაძეს მიესაჯა თავისუფლების აღკვეთა 9 წლისა და 6 თვის ვადით. რაც შეეხება შპს რაპირა გრუპის უკანონო საქმიანობას, დადგენილია, რომ დიდი ბრიტანეთის მოქალაქეების მიერ მინდობილობით დარეგისტრირებული კომპანია ვებგვერდ რაპირა.net-ის საშუალებით ექსკლუზიურად ემსახურებოდა მხოლოდ რუსეთის მოქალაქეებს. კომპანიას არანაირი ბრუნვა საბანკო ანგარიშებზე აქტივები ან ოფისები საქართველოს ტერიტორიაზე არ უფიქსირდება და მისი რეგისტრაცია მხოლოდ ფორმალურ ხასიათს ატარებდა. სანქცირებული კომპანიების საქმიანობის შესახებ დღეს კომენტარი გაკეთდა საკანონმდებლო ორგანოშიც. პარლამენტის თავმჯდომარე განმარტავს, რომ ბრიტანეთის მიერ სანქცირებული 3 კომპანიის უკანონო საქმიანობის ფაქტი ქართულმა მხარემ ჯერ კიდევ 2025 წლის სექტემბერში გამოავლინა. მათი საქმიანობის შესახებ გამოძიება დაიწყო და კონკრეტული პირების მიმართ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დადგა. სწორედ ამის შედეგად გახდა კონკრეტული კომპანიების საქმიანობა ბრიტანეთის ინტერესის საგანი. შალო პაპუაშვილის განცხადებით ეს კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველოს სანქციების გვერდის ავლის ადგილი და არ გახდება. ისინი ოპერირებდნენ ეროვნული ბანკის გვერდის ავლით და საქართველოს კანონმდებლობის დარღვევით მათ შორის, რაც შესაბამის სამართალდამცავ ორგანოებს ეცნობა კიდევაც ეროვნული ბანკის მხრიდან, გამოძიებაც მინდის, დაკავებულიც არის ადამიანი, ასე რომ ამ მხრივ სწორედ ის რომ იმის გამო რომ ეროვნულმა ბანკმა აღმოაჩინა, რომ ხდებოდა საქართველოს რეგულაციების დარღვევით მოქმედება, ეროვნული ბანკის რეგულაციების დარღვევით მოქმედება, ამის გამოც არის რომ გამოძიება მიდის, პასუხისმგებაშიც არიან პირები მიცემული, სწორედ ამიტომ არის რომ ბრიტანეთმაც გაიგო ამ სწორედ ამ გამოძიებიდან გამომდინარე. 2025 წლის სექტემბერში იქნა ეს ცნობილი ეროვნული ბანკისთვის 2000-ზე მეტი
ტრანზაქცია გააჩერა საქართველოს, რომელიც ზოგიერთი ევროპიდან მოდიოდა, ტვირთის გადაზიდვები და ასე შემდეგ, სადაც ჩართული იყვნენ სანქცირებული კომპანია, ან სანქცირებული ტვირთი, ან სანქცირებული მიმღები და საქართველოს აღმოჩნდა ბოლო ბარიერი, რომელმაც ევროპიდან გამოპარული ეს ტვირთები გააჩერა 2000-ზე მეტი ასეთი ტრანზაქციაა შეჩერებული. ეს პირიქით, ეს ფაქტი ადასტურებს იმას, რომ საქართველოს კეთილსინდისიერად ასრულებს თავის სიტყვას, რომ საქართველოს არ იქნება ადგილი, სადაც მოხდება საერთაშორისო სანქციების გვერდის ავლა. მორიგი ანტიქართული სტატია, რომლის უკანაც გიორგი კანდელაკი დგას. კანდელაკის ეგრეთ წოდებულ კვლევაზე და ჰადსონის ინსტიტუტზე დაყრდნობით ვაშინგტონ პოსტი საქართველოს შესახებ სტატიას აქვეყნებს და მტკიცებულებების გარეშე მძიმე ბრალდებებს უყენებს. სტატიაში წერია, რომ საქართველოს, რომელიც წარსულში ვაშინგტონის სანდო მოკავშირედ მიიჩნეოდა, დღეს სულ უფრო მეტად ირანის ორბიტისკენ იხრება. ჰადსონის ინსტიტუტის ეგრეთ წოდებულ კვლევაზე დაყრდნობით გამოცემა წერს, რომ ირანმა საქართველოში რელიგიური და საზოგადოებრივი ორგანიზაციების ქსელის გაფართოების შესაძლებლობა მიიღო. სტატია, რომ შეკვეთილია და პოლიტიკურ მიზნებს ემსახურება, ამაზე სახელმწიფო გუნდში საუბრობენ. ქართულ ოცნებაში კანდელაკის მოღალატეობრივ ქმედებებზე მიუთითებენ და ამბობენ, რომ ქვეყნის წინააღმდეგ ორკესტრირებული შედება მიმდინარეობს. როგორც სიტყვიან, ყოველი ანტიქართული სტატიის უკან იმალება დიდი ფული, ასე რომ ნახოთ კიდე ერთი ლობისტური პროდუქტი არის, რომელიც შემდეგ აღმოჩნდება ხოლმე ლობისტების ანგარიშებში. ეს ის ტალღაა, რასაც ჩვენ ხავ ხედავდით. გიორგი კანდელაკი, საქართველოს მოღალატე ნომერი 1, რომელიც ვიხილეთ ჩვენ ამ დღეებში საკუთარი ცილისწამებლური ნარატივებით საქართველოსთან დაკავშირებით, რომელიც მიდის სხვა ქვეყანაში, ჩდება უცხო ელებთან იმისთვის, რომ საკუთარ ქვეყანას ჩირქი მოსცხოს. ეს არის ანტიქართული პროპაგანდის ერთი ტალღა და არის ზუსტად სპეცსამსახურების, ასე ვთქვათ, წიგნიდან ამოკითხულივით, როდესაც ჯერ ხდება, ასე ვთქვათ, სრულ ყალბი ვითომ კვლევის ფაბრიკაცია, რაც გააკეთეს კანდელაკის და მეორე ამერიკელის ხელით. შემდეგ ამ ყალბ და ფაბრიკაციით შედგენილ კვლევის ციტირებით უკვე კომენტარების გაკეთება, რაც შემდეგ ვიხილეთ ჯორნალისტონის და სხვების სახით და შემდეგ ამის გადატანა მედიაში უკვე სტატიის სახით. ეს არის ერთი ჯაჭვი. არავითარი ვაშინგტონ პოსტის სტატია არ არსებობს, არავითარი ჰადსონის უნივერსიტეტის კვლევა არ არსებობს. ეს არის გიორგი კანდელაკი, რომელიც არის ამ დეზინფორმაციის წყაროც, გამოვრცელებელის და მთლიანად მისი ასე ვთქვათ, fake news-ებით იკვებება ყველა შემდგომი ამ ინფორმაციის გამოვრცელებელი. რა თქმა უნდა, ძალიან მომგებიანია, როდესაც ნებისმიერი გამოცემა მეტნაკლებად ხმაურიან headlines აქვეყნებს და ახლა, როდესაც ირანში ის კონფლიქტი მიმდინარეობს, რასაც ვხედავთ და ის უმძიმესი მდგომარეობა არის ახლო აღმოსავლეთში, თავისთავად მომგებიანია, როდესაც ვინმეს დააბრალებ ირანთან ასეთ ახლო ურთიერთობას და თანამშრომლობას, თუმცა ამის უკან არ იკვლევ არანაირ დამადასტურებელ ფაქტებს. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით საქართველოს მილოცვებს იღებს სხვადასხვა ქვეყნის სახელმწიფო ლიდერებისგან და საერთაშორისო პარტნიორებისგან. პრეზიდენტმა მიხეილ ყაველაშვილმა მილოცვები ამჯერად ბულგარეთიდან, უზბეკეთიდან და მაროკოდან მიიღო. ყველა მისალოც ტექსტში აღნიშნულია ისტორიული თარიღის მნიშვნელობა და ქვეყნის სუვერენიტეტის მიმართ ურყევი მხარდაჭერა. ქვეყნების ლიდერები ხაზს უსვამენ მეგობრობაზე, ურთიერთპატივისცემასა და ნაყოფიერ თანამშრომლობაზე დაფუძნებულ კავშირებს და ელიან, რომ საქართველოსთან მრავალმხრივი და გრძელვადიანი თანამშრომლობა მომავალშიც წარმატებით გაგრძელდება. თქვენო აღმატებულებავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით მოხარული ვარ გულითადად მოგილოცოთ და თქვენს ხალხს შემდგომი წინსვლა და კეთილდღეობა ვუსურვო. მინდა განსაკუთრებით აღნიშნო თუ რაოდენ ვაფასებთ ჩვენს ქვეყნებს შორის მეგობრობაზე, ურთიერთპატივისცემასა და ნაყოფიერ თანამშრომლობაზე დაფუძნებულ ურთიერთობებს. ჩვენ მოუთმენლად ველით ამ ურთიერთობების შემდგომ გაფართოებას ჩვენი ქვეყნების საერთო ინტერესების შესაბამისად. ბულგარელი ხალხისა და ჩემი სახელით მინდა გულწრფელად მოგილოცოთ საქართველოს ეროვნული დღე 26 მაისი. სარგებლობ შემთხვევით და გამოვხატავ კმაყოფილებას ბულგარეთის რესპუბლიკასა და საქართველოს შორის კონსტრუქციულ თანამშრომლობასა და პარტნიორულ ურთიერთობებთან დაკავშირებით, რომლებიც ორ ქვეყანასა და ხალხს შორის არსებულ მრავალწლიან ისტორიულ და კულტურულ კავშირებს, ასევე საერთო ინტერესის სფეროებში ჩვენი ურთიერთობების გაძლიერებისა და გაუმჯობესებისკენ მიმართულ მისწრაფებას ემყარება. გულწრფელად ვუსურვებ ქართულ ხალხს
კეთილდღეობას, ხოლო პირადად თქვენ ჯანმრთელობას და თქვენ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე წარმატებულ საქმიანობას. ძვირფასო ბატონო პრეზიდენტო, გთხოვთ მიიღოთ თქვენდამი ჩემი ღრმა პატივისცემის დასტური. მაქვს პატივი თქვენს აღმატებულებას და თქვენი ქვეყნის ხალხს გადავცეთ ჩემი გულწრფელი მილოცვა და საუკეთესო სურვილები საქართველოს ეროვნულ დღესასწაულთან დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. საქართველოს სამხრეთ კავკასიის რეგიონში ჩვენი ერთ-ერთი საიმედო და დიდი ხნის პარტნიორია. ამასთან ჩვენს ქვეყნებს ტრადიციული მეგობრული კავშირები და ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობა აერთიანებთ. თქვენო აღმატებულებამ სარგებლობ შესაძლებლობით და გისურვებთ ჯანმრთელობას, ოჯახურ ბედნიერებას და წარმატებებს თქვენს საპასუხისმგებლო სახელმწიფოებრივ საქმიანობაში, ხოლო მეგობარ ქართველ ხალხს მშვიდობას, სიმშვიდესა და კეთილდღეობას ვუსურვებ. გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტიერეში საქართველოს პრეზიდენტ მიხეილ ყაველაშვილს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს, როგორც გაეროს გენერალური მდივანი მისალოს წერილში აღნიშნავს, ეროვნული დღესასწაულები შეგვახსენებს, რა თუ რა მნიშვნელოვან როლს ასრულებს დიალოგი და სოლიდარობა გლობალური გამოწვევების დაძლევაში. თქვენო აღმატებულება გთხოვთ მიიღოთ ჩემი თბილი მილოცვა დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. ეროვნული დღესასწაულები მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა ქვეყნის მიერ განვლილი გზის, საერთაშორისო საზოგადოებაში მისი წვლილისა და მისი მომავლის განმსაზღვრელი მისწრაფებების გასააზრებლად. ისინი ასევე შეგვახსენებენ თუ რა მნიშვნელოვან როლს ასრულებს დიალოგი და სოლიდარობა გლობალური გამოწვევების დაძლევაში. დღეს მსოფლიო უმწვავესი გამოწვევების წინაშე დგას არსებული ომების დასრულება და ახლის პრევენცია, კლიმატის კრიზისის დაძლევა, უსწორობის შემცირება და მოწინავე ტექნოლოგიების პასუხისმგებლიანი მართვა. ამ და სხვა გამოწვევების დაძლევა მოითხოვს მრავალმხრივ თანამშრომლობაში განახლებული ენერგიით ჩართვას და მის მხარდაჭერას მშვიდობისა და უსაფრთხოების უზრუნველ საყოფად, მდგრადი განვითარების მიზნების მისაღწევად და ადამიანის უფლებების დასაცავად. ნება მომეცით ამ ღირსშესანიშნავ დღესთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ დავადასტუროთ ჩემი საუკეთესო სურვილები ქართველი ხალხის მიმართ. გთხოვთ მიიღოთ თქვენო აღმატებულება, თქვენდამი ჩემი ღრმა პატივისცემა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად დოჰაში სასტუმრო შერატონი, სასტუმრო თორჩი, ასევე ალჯაბერის კოშკები საქართველოს ეროვნული დროშის სფერებში განათდა. ასევე არგენტინაში სკულპტურა ფლორალის გენერიკა და დიდი ქარტეისა და არგენტინის 4 რეგიონის მონუმენტი განათდა საქართველოს ეროვნული დროშის სფერებში. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ქართული დროშის სფერებშია განათებული მონუმენტის დედაქალაქ პადროგიცაში, მილენიუმის ხიდი, ქალაქ კრაკოვში ბერნადეტის ხიდი და სოფიის ბიბლიოთეკა. 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული დროშის სფერებში განათდა ქალაქ მეხიკოს მთავარი ღირსშესანიშნაობები, ასევე საქართველოს დროშის სფერებში პირველად განათდა მეხიკოს შტატის დედაქალაქ ტოლუკაში მდებარე მონუმენტი. გაეროს წევრი 50 ქვეყანა, მათ შორის საქართველო ერთობლივ განცხადებაში რუსეთის მიერ უკრაინის მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ თავდასხმების გაძლიერებასა და დიპლომატიური დაწესებულებების მიმართ მუქარებს გმობს. დოკუმენტში ნათქვამია, რომ მშვიდობიანი მოსახლეობის სამოქალაქო ობიექტებისა და კრიტიკული ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ თავდასხმები საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის უხეშ დარღვევას წარმოადგენს და დაუყოვნებლივ უნდა დასრულდეს. განცხადების ხელმომწერები ასევე მოითხოვენ რუსეთის მიერ უკრაინიდან სამხედრო ძალებისა და ტექნიკის გაყვანას. We wish to draw your urgent attention. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი შვეიცარიელ და ქართველ კოლეგებს გაეროს წესდებისა და ჰელსინკის პრინციპების დაცვისთვის მადლობას უხდის. ანდრეი სიბიგა განცხადება სოციალურ ქსელში ავრცელებს. მის ინფორმაციით ეუთოს მუდმივ მოქმედი საბჭოსა და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის ფორუმის ერთობლივი სპეციალური სხდომის ფარგლებში უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის არაკეტო და დრონებით თავდასხმები განიხილეს. ეუთოს მონაწილე სახელმწიფოებმა მკაფიოდ დაგმეს რუსეთის ქმედებები და კიდევ ერთხელ დაადასტურეს თავიანთი მტკიცე მზადყოფნა გაგრძელონ უკრაინის მხარდაჭერა. მე ვაფასებ ნამდვილი სოლიდარობისა და მხარდაჭერის ყველა გზავნილს, ისევე როგორც ეუთოში შვეიცარიის თავმჯდომარეობის და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის ფორუმში საქართველოს თავმჯდომარეობის სწრაფ რეაგირებას ამ შეხვედრის მოწვევასთან დაკავშირებით. მადლობელი ვარ ჩემი შვეიცარიელი და ქართველი კოლეგების, ინიაციო კასისისა და მაკა ბოჯორიშვილის, მათი ლიდერობისთვის და ყველა იმ ქვეყნის, რომელმაც დღეს მკაფიოდ დაიცვა გაეროს წესდება და ჰელსინკის პრინციპები.
ITB China 2026-ზე საქართველოს პოზიციონირებას წარმატებით აგრძელებს. საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე დამთვალიერებლები მრავალფეროვან ქართულ პავილიონს გაეცნენ. ITB China საქართველოში ფარგლებში გაიმართა მაღალი დონის ორმხრივი შეხვედრები, მხარეებმა საქართველოს ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციისა და საერთაშორისო ბაზრებზე ქვეყნის ცნობადობის გაზრდის მიმართულებით სამომავლო თანამშრომლობის გეგმები განიხილეს. გამოფენაზე წელს საქართველოს პარტნიორი ქვეყნის სტატუსით არის წარმოდგენილი. თუმცა კოროშინაძე ისაუბრებს ჩინეთიდან პირდაპირ ეთერში. უკვე მეორე დღეა რიგები არ წყდება საქართველოს პავილიონთან. ყველაზე მეტი ხალხი, რაც საკვირველია, ჩვენი ქვეყნის პავილიონთან იყრის თავს. ისინი ორი დღის განმავლობაში ეცნობიან ჩვენი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს, კულტურას, ასევე იმ შესაძლებლობებს, რომელიც საქართველოს გააჩნია და რაც საკვირველია კულინარიას. დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ უკვე მეორე დღეა კულინარიულ სივრცეში არ წყდება საერთაშორისო ვიზიტორებისა და მაღალი რანგის სტუმრების ნაკადი. რიგით მეორე დღეს აქ შეკრებილები ეზიარნენ ხაჭაპურის კულტურას, ისინი არიან აღფრთოვანებულები, შეფასება აქვს საქართველოს საკმაოდ მაღალი. რაც შეეხება საქმიან ნაწილს, უკვე მეორე დღეა შეხვედრებს მართავენ აქ შეკრებილები, მათ შორის შეხვედრები გაიმართა როგორც სახელმწიფოებრივ, ასევე კერძო დონეზე. რაც შეეხება კერძო სექტორს, ITB ჩინეთის ფარგლებში 30 კომპანიის წარმომადგენელი მონაწილეობს, ისინი უკვე მეორე დღეა პოტენციურ პარტნიორებთან შეხვედრებს მართავენ და კონტაქტებს ამყარებენ. მათ აქვთ მოლოდინი, რომ აღნიშნული შეხვედრები კონკრეტულ შედეგს გამოიღებს, რაც სამომავლოდ აისახება ციფრებში. ახლა რაც შეეხება სახელმწიფოებრივ შეხვედრებს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ მათ შორის შეხვედრა გამართეს TRIPS-COM-ის წარმომადგენლებთან, ეს კი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლატფორმაა. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველო ამ შესაძლებლობას სრულად ითვისებს და ჩვენი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს აქ შეკრებილებს აცნობს. ჩინეთში ყველა მედია საშუალება, ყველა პლატფორმა საქართველოზე ლაპარაკობდა და საუბრობდა. პავილიონი, რომელიც დატვირთული იყო 3 დღის განმავლობაში, როგორც სტუმრებით, რომლებიც ცდილობდნენ რომ საქართველოს შესახებ ინფორმაცია გაეგოთ, ასევე ბიზნეს სექტორი, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან დატვირთული იყო მთელი დღის განმავლობაში შეხვედრებით. ის ღონისძიებაც, სადაც საქართველოს პარტნიორის სტატუსით იყო წარმოდგენილი, სწორედ ამ საერთო მიზანს ემსახურება, იმისთვის რომ ერთის მხრივ საქართველოს ცნობადობა როგორც უსაფრთხო და სანდო ქვეყნის გაიზარდოს ჩინელ მოგზაურებში, მეორეს მხრივ ქართულ ბიზნესს ხელი შეეწყოთ, რომ სანდო პარტნიორები იპოვნონ ჩინეთში და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ნებისმიერი ეს აქტივობა თუ ქმედება მიმართულია იქითკენ, რომ საქართველოში ბევრად მეტი ჩინელი მოგზაური ჩამოვიყვანოთ. ვიზიტორებს ძალიან აინტერესებთ ქართული კულტურა, ტრადიციები და სტუმართმოყვარეობა. პირველი დღე უკვე ძალიან დატვირთული იყო. ვიზიტორთა რაოდენობა შარშანდელთან შედარებით დაახლოებით 20%-ით გაიზარდა, რაც Greater China-ს რეგიონიდან ინტერესის მნიშვნელოვან ზრდაზე მიუთითებს. ძალიან მიხარია, რომ მინისტრმა გუშინ განაცხადა პირდაპირი ავიარეისების დაწყების შესახებ, რომელიც 15 ივლისიდან შესრულდება. ITB China-ს დროს ჩვენ შევძელით დიალოგი გვქონოდა საქართველოს ტურიზმის ასოციაციასთან და ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან. უნდა ვთქვა, რომ ძალიან მიხარია იმ მრავალწლიანი თანამშრომლობის დადასტურება, რაც სამინისტროსთან გვაქვს. თქვენ ფაქტობრივად ყოველთვის ჩვენს გვერდით ხართ. მრავალი წელია მონაწილეობთ ITB ბერლინში, ახლა უკვე მასპინძელი ქვეყანა იყავით ITB-ზე, ჩინეთშიც. ახლა კი სინგაპურის მიმართულებით მუშაობთ და ასევე მექსიკაზეც ვისაუბრეთ. ამ წლის ნოემბერში ჩვენ გავმართავთ გამოფენას სახელწოდებით ITB ამერიკას. დარწმუნებული ვარ, საქართველოსთვის შესანიშნავი შესაძლებლობა იქნება წარმოაჩინოს თავისი ტურისტული პროდუქტი. ITB ჩინეთი 2026 კარგი შესაძლებლობაა იმისათვის, რომ საერთაშორისო ვიზიტორებმა და მაღალი რანგის სტუმრებმა კიდევ უფრო მეტი გაიგონ ჩვენი ქვეყნის შესახებ და ამ შესაძლებლობას საქართველოს სრულად იყენებს. მადლობა შანხაიდან ლუცა კოროშინაძე საუბრობდა. თბილისის მერია გაფანტული სკლეროზის სამკურნალო მედიკამენტების და კვლევების დაფინანსების პროგრამას აგრძელებს. პროგრამის დაწყებიდან დღემდე 2779 შემთხვევა დააფინანსა. როგორც დღეს მთავრობის სხდომაზე დედაქალაქის მერმა აღნიშნა, ჩატარებული მკურნალობით შესაძლებელია დაავადების აქტივობის დათქმა. 30 მაისი გაფანტული სკლეროზის საერთაშორისო დღეა, რომელიც საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას, შესაბამისი დიაგნოზის მქონე ადამიანებისადმი სოლიდარობის გამოხატვას და მათ მხარდაჭერას ისახავს მიზნად. ამ დღეს თბილისის სატელევიზიო ანძა დარინჯისბრად განათდება. თბილისის მერიისა და ჯანდაცვის სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახური
გაფანტული სკლეროზის დიაგნოზის მქონე მოქალაქეებისთვის ძვირად ღირებული მედიკამენტების თავისა და ზურგის ტვინის მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის დაფინანსებას უზრუნველყოფს. აღნიშნული პროგრამა იყო ჩვენი საარჩევნო დაპირება და 2020 წელს დავიწყეთ მისი განხორციელება. პირველად მედიკამენტების დაფინანსებით დაიწყო ეს ყველაფერი. პროგრამა ეტაპობრივად გავაფართოვეთ და მას მაღალტექნოლოგიური კვლევები დაემატა, ასევე გადაწყდა სოციალურად დაუცველთა ბაზაში მყოფი მოქალაქეების მსგავსად მედიკამენტების პროგრამის ყველა მოსარგებლისთვის 100%-იანი დაფინანსება, რაც მათთვის სერიოზული ფინანსური მხარდაჭერა. თბილისის მერია სიონის ტაძარში რეაბილიტაციის პროექტს იწყებს. დაზიანებულია ტაძრის გადახურვა და სამრეკლო, რის გამოც მოსული ნალექი აზიანებს კედლებს და საფრთხეს უქმნის ტაძარში არსებულ ფრესკებს. რეაბილიტაცია ჩაუტარდება ტაძრის აღნიშნულ ნაწილს. სამუშაოები ოქტომბრის ბოლოს დასრულდება. სიონის ტაძარი და მისი სამრეკლო კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ძეგლს წარმოადგენს. თბილისის განვითარების ფონდი იწყებს სიონის ტაძრის რეაბილიტაციას. არა მთლიანად ტაძრის, იმიტომ რომ არის გადახურვის პრობლემა და ასევე სამრეკლოს აქვს გარკვეული პრობლემები. თქვენ იცით, რომ ტაძარს აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მინიჭებული. შესაბამისად, ეს სამუშაოები წარმოებული იქნება დარგის სპეციალისტების ჩართულობით, მათი უშუალოდ მონაწილეობით. როგორც გითხარით, არსებული მდგომარეობით დაზიანებულია ტაძრის გადახურვა და სამრეკლო, რის გამოც მოსული ნალექი აზიანებს კედლებს და საფრთხეს უქმნის ტაძარში არსებულ ფრესკებს. შესაბამისად, ჩატარდება სამუშაოები, რომ ეს ყველაფერი იყოს მოწესრიგებული და გაკეთებული. დედაქალაქის მერმა თბილისის მერის შიდა აუდიტს მონიტორინგის სამსახურსა და მოადგილეებს დაავალა შეისწავლონ მეტროსადგურ ავლაბარში უხვინალექის შედეგად წარმოქმნილი პრობლემა. როგორც კახა კალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, მეტროსადგურის რეაბილიტაცია 2 წლის წინ დასრულდა და მოსაკლევია, რატომ ჩავიდა წყალი და იყო თუ არა სამუშაოები ხარისხიანად შესრულებული. მისივე თქმით, მსგავსი ფაქტები რეაგირების გარეშე არ დარჩება. კახა კალაძემ ასევე მიმართა ყველა იმ კომპანიის წარმომადგენელს, ვინც დედაქალაქის მერის პროექტებზე მუშაობს, რომ სამუშაოების შესრულების დროს ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა და ხარისხია. მე მინდა დავავალო ჩვენი აუდიტის სამსახურს, ასევე ჩემს მოადგილეებს, რომ დავიწყოთ მოკვლევა აღნიშნულთან დაკავშირებით, რომ კატეგორიულად მიუღებელია ეს დამოკიდებულება. 2 წლის წინ დაახლოებით პროექტი განვახორციელეთ და საზოგადოება მიხილა, რომ ფაქტიურად სადგურში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ რეგიონის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან ბათუმის მერთან და მთავრობის წევრებთან ერთად მუსლიმ მრევლს ყურბან ბაირამის დღესასწაული მიულოცა. როგორც ურა პატარაძემ აღნიშნა, დღესასწაული ქველმოქმედების და თანადგომის სიმბოლოა, რაც კიდევ უფრო აძლიერებს რეგიონში არსებულ მრავალსაუკუნოვან მეგობრობასა და ურთიერთპატივისცემას. სადღესასწაულო ლოცვა ბათუმის ცენტრალურ მეჩეთში შესრულდა. მიულოც ჩვენს მუსლიმ ძმებს და დებს ყურბან ბაირამი. დღეს ჩვენი მუსლიმი დები და ძმები ლოცულობენ სიკეთისთვის, მშვიდობისთვის, ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის. ნამდვილად დღევანდელი დღე არის განსაკუთრებული. უსურებ წარმატებას ყველა მორწმუნეს და დარწმუნებული ვართ ის ჰარმონიული თანაცხოვრება, რომლის მაგალითი ყოველთვის იყო ადამიანური თვალსაზრისით აჭარა, გაგრძელდება მომავალში. სოფლიოში ყველა მუსლიმს და განსაკუთრებით საქართველოში მცხოვრებ მუსლიმებს წრფელი გულით ულოცავ ყურბან ბაირამს, უსურვებ ჯანმრთელობას, მშვიდობას, ბედნიერებას და კეთილდღეობას. ლოცულობთ მშვიდობისათვის მთელ სოფლიოში და ჩვენს ქვეყანაში. პირდაპირ ეთერში 16 საათზე დავბრუნდებით, ეთერს კი ბიზნეს პოსტი გააგრძელებს დროებით.